სპორტ კომპლექს არენა ორში საქართველოს ჩემპიონატის მე-12 ტურის ორი მატჩი გაიმართა. თბილისმა შავი ზღვის უნივერსიტეტის გუნდს უმასპინძლა. თბილისელებს შანსი ჰქონდათ მეორე ადგილისათვის არმასთან ბრძოლაში კიდევ უფრო განემტკიცებინათ პოზიციები. სტუდენტებს მესამე ადგილის ბრძოლის შანსი გაუჩნდათ. Студентам ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბეს. პირველ წუთებიდანვე შეუტიეს მეტოქეს და მერვე წუთზე გიგი საფერთავაძემ ანგარიში გახსნა 1-0. თბილისს მთელი 8 წუთი დასჭირდა ანგარიშის გასათანაბრებლად. გოლი აქტივში გურამ მამაცაშვილმა ჩაიწერა 1-1. თუმცა იქვე ლაშა მაისურაძე სტუდენტებს კვლავ აწინაურებს. გადის რამოდენიმე წამი და ხვიჩა მახარაძე ანგარის 3-1 ხსნის. მეორე ტაიმის მესამე წუთზე თბილისის მდგომარეობა კატასტროფული ხდება. ყურბან ბაირამოვს მეოთხე გოლი გააქვს. გოჩა ჟორჟოლიანი ტაიმაუტს იღებს და აკობია ლევან ზატუაშვილთან ერთად სხვაობას მინიმუმამდე ამცირებს 3-4. შეხვედრა უკიდურესად დაიძაბა და ორ მხრივ შეტევებში გაგრძელდა. ბოლო წერტილი მატჩისა კი ისევ ლაშან მაისურაძემ დასვა 5-3 და იფსუმ 3 გოლი ჩაიწერა აქტივში. მეოთხე შეხვედრა მოიგო ნინო წმინდის ფარვანამ, რომელმაც სპარტაკი 2014-15-9 დაამარცხა. სამცხე ჯავახელებმა შეხვედრის ბედი პირველივე ტაიმში გადაწყვიტეს, რომელიც 10-4 მოიგეს. სპარტაკი ბექა ყარსამაშვილმა პირველივე წუთზე დააწინაურა, თუმცა სარკის სტამბოლიანცისგან იქვე გაუშვა საპასუხო 1-1. თანაბარი ბრძოლა მხოლოდ მე-6 წუთამდე გაგრძელდა, შემდეგ კი ფარვანას უპირატესობა თვალნათლივ გამოიკვეთა. ნინო წმინდელებმა გოლის გატანის თითქმის ყველა შესაძლებლობა გამოიხილეს, ხოლო მეორე ტაიმში კი ერგზბურთიანის სხვაობა შეინარჩუნეს და სატურნინოს ცხრილში მე-12 ქულა ჩაიწერეს.